მე და ჩემს თანამშრომლებს მიგვაჩინა რომ ჩვენი უფლებები დაირღვა. დაახლოებით 3 წლიანი თანამშრომლობის შემდეგ ვახოსანაია საზოგადოებრივ მოწყებელს უპირისპირდება. ტელეწამყვანი საკუთარი გუნდის უფლებების დაცვას სამართლებრივი გზით შეეცდება. სამსახურიდან გათავისუფლებული ჟურნალისტი სარჩელ სასამართლოში საზოგადოებრივი მოწყებლისა და მისი გენერალური დირექტორის გიორგი ჭანტურიას წინააღმდეგ შეიტანს. ტელეწამყვანი ამბობს რომ ჭანტურია მას საკუთარი გადაწყვეტილების მიზეზი ვერ აუხსნა. მან ვერ მითხრა ვერანაირი პასუხი რატომ ათავისუფლებდა მე და ჩემს თანამშრომლებს სამსახურიდან. ვერ თქვა ეს მიზეზი. მე რო გამოსულიყავი ეს ვიდეო რომ არ ყოფილიყო სხვათა შორის მათ მიერვე ორგანიზებული იყო ეს შეხვედრა და ეს კამერები. მე ძალიან გამიჭირდებოდა ალბათ საზოგადოების დარწმუნება რომ ხელმძღვანელი ვერ მეუბნება რატომ ათავისუფლებს სამსახურიდან. ამიტომ ამ ვიდეომ ყველას ყველაფერი დაანახა. ვახოსანაიას რეპორტაჟი და ევროპული არჩევანი, ჩატარებული კვლევები და საზოგადოებრივი აზრი. ტელეწამყვანი ამბობს, რომ მის საავტორო პროექტებს ქართულ მედია სივრცეში ყველაზე ობიექტური და დაბალანსებული უწოდეს. იმას, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის მიღმა დარჩა პატიმართა ამსახველ ვიდეო მასალებს, საკუთარ პროტესტს და საზოგადოებრივი მაუწყებლის სარედაქციო პოლიტიკას უკავშირებს. ირკვევა რომ გიორგი ჭანტურიამ სანაიას მოთხოვნა გადაცემის ფორმატის შეცვლის შესახებ დააკმაყოფილა. თუმცა ახალი კონტრაქტის შეთავაზებიდან 9 საათში ვახოსანაია საკუთარ გუნდთან ერთად სამსახურიდან გაათავისუფლა. ერთი კადრი არ არჩვენა საზოგადოებრივმა მაუწყებელმა პატიმრების წამების ამსახველი. ერთი კადრი პირველ დღეს, მეორე დღესაც არაადეკვატურად აშუქებდა და უბრალოდ ჩემი პოზიცია და იმ სტუდენტების პოზიცია და სულისკვეთება იყო აბსოლუტურად ერთი და იგივე და ზუსტად ამიტომ ჩამოვედი მე აქ. იმავე დღეს მოვითხოვე რომ ток-შოუები გასულიყო პირველ არხზე. საზოგადოებრივი მაუწყებლის ვებგვერდზე ვახოსანაია შრომითი ხელშეკრულებები და პირადი მონაცემები ტელეწამყვანთან შეთანხმების გარეშე დაიდო. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში განმარტავენ, რომ გიორგი ჭანტურიამ აღნიშნული ქმედებით კანონი დაარღვია. ვახოსანაიას ინტერესებს სასამართლოში სწორედ საია დაიცავს. თქვა იმ შემთხვევაში თუ პირის პერსონალური მონაცემები არ იქნება დაცული, ამა თუ იმ უწყებიდან იქნება გაცემული, მას შეუძლია სასამართლო წესით დაიცვას თავი. მე ვიმედოვნებ, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი კანონით დადგენილ მოთხოვნას აუცილებლად გაითვალისწინებს, ვახოსანაიას კანონიერ მოთხოვნას პერსონალური მონაცემების დაცვასთან დაკავშირებით. წინააღმდეგ შემთხვევაში დაინტერესებულ პირს შეუძლია მიმართოს სასამართლოს. გადაცემა ევროპულ არჩევანს ევრაზიის თანამშრომლობის ფონდი აფინანსებდა, რომელმაც ვახოსანაიას გათავისუფლების შემდეგ საზოგადოებრივ მოუწყებელთან თანამშრომლობა შეწყვიტა. ვახოსანაია ტელეპროექტების აღდგენას ითხოვს და საკუთარი გუნდის დარღვეულ უფლებებს აპროტესტებს. საზოგადოებრივ მოუწყებელში კი ამდრომდე დუმილს ამჯობინებენ და ტელეჟურნალისტის ბრალდებების საპასუხოდ კომენტარს არაკეთებენ. ვახოსანაიას რამდენიმე ქართულმა ტელეარხმა მუშაობის დაწყება უკვე შესთავაზა. საზოგადოებრივი მოუწყებლის ყოფილი სახე კი გადაწყვეტილებას სასამართლოს განაჩენის შემდეგ მიიღებს.